ნაციონალური მოძრაობის ინფორმაცია სამხედრის მიმართულებით სამხედრო ტექნიკის გადატანასთან დაკავშირებით უმრავლესობა აფასებს. პარლამენტის თავდაცვისა უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე თვლის, რომ ოპონენტებმა ქვეყნის საწინააღმდეგო განცხადი გააკეთეს და მათ თავი უნდა შეიკავონ მსგავსი გამოსვლებისგან. საზანიტო დაადგა, რომელიც საქართველოდან სომხეთის მიმართულებით მიდის და მის საქმის ურში ქვეყნის უსაფრთხოება არ არის, ეს ჩავთვალოთ, რომ საქართველოს ქვეყნის უსაფრთხოება არ არსებობს. სადგენია საქართველოს ხელისუფლებას პირველ რიგში მოხვდა თუ არა მართლა საქართველოს ტერიტორიიდან აი ამ საზანიტო დაადგარის გადასვლა. სამწუხაროდ ჩვენ ნაციონალ მოძრაობამ და სხვა პოლიტიკურმა ძალებმა შეგვაჩვიეს უაპელაციოდ განცხადებების გაკეთება და რომლებიც სამწუხაროდ მიმართულია ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. მე მინდა ყველა იმ ადამიანმა, იმ პოლიტიკურმა ძალამ კარგად დაიმახსოვროს, რომ მეორედ თავი შეიკავონ ასეთი ქვეყნის საწინააღმდეგო განცხადებებისგან.